ჯგუფის მეორე ათეული წელია, რეგულარულად წელიწადში ორჯერ ატარებს როგორც სემინარებს, ასევე ძალიან სერიოზულ კონფერენციებს და როგორც სხვა დროს ახლაც ჩვენ გვაქვს ძალიან საინტერესო პროგრამა. ეს პროგრამა არის განვითარების პედიატრია, ჯანმრთელი მომავალი, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ როგორც ყოველთვის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტთან ერთად და აქედან მინდა მათ ძალიან დიდი მადლობა უთხრა ასეთი დიდი მხარდაჭერისათვის და თუნდაც ის რომ ვატარებთ სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის აუდიტორიაში, ესაც რასაკვირველია ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია. რაც შეეხება თვითონ ვისთვის არის განკუთვნილი ეს პროგრამა? ეს გახლავთ პროგრამა, რომელიც განკუთვნილია როგორც პედიატრებისთვის, ნეონატოლოგებისთვის, ასევე ოჯახის ეგებებისათვის. და მიზანი, რომელიც თვითონ საქართველოს ნეონატოლოგიას აქვს ზოგადად, ეს არის ორი ძირითადი მიმართულება. ერთი არის ექიმთა სამედიცინო დონის ამაღლება და მეორე არის სამედიცინო სერვისების მიწოდების გაუმჯობესება. დღეს ჩვენს უნივერსიტეტში იწყება ტრენინგი, უბრალოდ ტრენინგების ციკლი, რომელიც მიძღვნილია იმ აქტუალური საკითხებისადმი, რაც პრაქტიკოს ექიმს ყოველდღიურ საქმიანობაში სჭირდება. სწორედ ეს არის ამ ტრენინგის ერთ-ერთი გამორჩეული თვისება. ის აქცენტირებულია პრაქტიკულ პრობლემებზე, ის აქცენტირებულია ყოველდღიურ დიაგნოზებზე, ამიტომ ჩვენ თვით რომ თვითონ ტრენინგის ფორმატი, მისი ხანგრძლივობა და შერჩევა თემატიკის ერთ-ერთი გამორჩეულია იმ ჩამონათვალში, რა დღეს თავაზობთ უწყვეტი პროფესიული განვითარების კუთხით. დღევანდელი დღის რამდენიმე თემატიკა მინდა ხაზგასმით აღვნიშნო. ჩვენ დღეს შევეხებით ანტიბიოტიკოთერაპიას რესპირაციული ინფექციების დროს და განსაკუთრებით აქცენტს გავაკეთებთ ანტიბიოტიკების რეზისტენტობაზე. კარგად მოგეხსენებათ, ბოლო წლების განმავლობაში ჩვენი ძალისხმევა მიმართულია სწორედ არარაციონალური ანტიბიოტიკოთერაპიის საწინააღმდეგოდ და ჩვენ დღეს შევეცდებით ექიმებს დეტალურად აუხსნათ, რა საშიშროება აქვს არარაციონალ ანტიბიოტიკოთერაპიას, როგორ უნდა ვებრძოლოთ რეზისტენტობას და რა პრაქტიკული გამოსავალია იმ გახშირებული პრობლემების მართვისას, რაც ექიმს სჭირდება ყოველდღიურ საქმიანობაში.